მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის იშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. რისი იმედი გაქვთ მიმდინარე ურთიერთობიდან? რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? გასვლა თუ დარჩენა ამ ურთიერთობაში? ტაროს რჩევა. როგორ ხედავთ სამყარო თქვენ? ამ ურთიერთობაში ნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხი, კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, თქვენი ურთიერთობა. ნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. პირველი. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? მეორე. კონკრეტული პიროვნების ჩანაფიქრი. მესამე. ენერგოვამპირია თუ ენერგოდონორი თქვენთან მიმართებაში ეს პიროვნება? ეს თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ, აი როგორც ტესტი ისე. თუ თქვენია ეს ბედი, თუ თქვენი ნამდვილი მეორე ნახევარია მართლაც, მასთან ურთიერთობის დროს თქვენ არ უნდა იღლებოდეთ. გესმით? პირიქით უნდა ივსებოდეთ ენერგიით. აი ამ შემთხვევაშია თქვენი ურთიერთობა ჰარმონიული. ესე იგი პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. გაბედნიერებას როგორ ხედავს? როგორც აი ეს ურთიერთობა გაბედნიერებთ, როგორ ბედნიერად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ ბედნიერებას თქვენთან მიმართებაში. მეხუთე. როგორი გაგრძელება იქნება ამ ურთიერთობას? მეხუთე. და მეექვსე. სამყაროს როგორ მოსწონს ეს სიტუაცია? აი ეს თქვენი ტანდემი, ეს თქვენი ურთიერთობა როგორ მოსწონს? პირველი. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? როგორ ხედავს? თითქოს ყველაფერი კარგად არის, მაგრამ გადამეტებული ენერგეტიკაა, გადამეტებული ასე ვთქვათ მუხტია ამ თქვენს ურთიერთობაში. და ხო იცით, რომ სამყაროს არ უყვარს გადამეტება, სამყაროს უყვარს ზომიერება. ოქროს შუალედი უნდა დაიჭიროთ ყველაფერში. მეორე. კონკრეტული პიროვნების ჩანაფიქრი ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. კონკრეტული პიროვნება ძალიან კარგად და ძალიან ბედნიერად გრძნობს ამ ურთიერთობაში. მაგრამ იცით რა არის? თქვენ როგორ გრძნობთ თავს? აბა მაინტერესებს ერთი. თქვენ როგორ გრძნობთ თავს? თქვენ გართობთ ეს ურთიერთობა? თქვენ გართობთ მისი აი ეს ბედნიერება? ის რომ ბედნიერად გრძნობს თავს, თქვენც ბედნიერი ხართ. გესმით? რა რაღაც ესეთია, ესეთი სიტუაცია. ენერგოვამპირია თუ ენერგოდონორი? იცით, აქ მართლაც ჩანს ძალიან ისეთი პოზიტიური ენერგიები. ბედნიერება. აი ნახეთ, ენერგოვამპირი თუ დონორი? საერთოდ უფრო დონორი, ენერგოდონორია ეს პიროვნება თქვენთვის. გაბედნიერებთ. ძალიან კარგად მოქმედებს თქვენზე. შეიძლება ითქვას, თქვენ ცხოვრებაში შემოიტანა ბედნიერება. მეოთხე. ესე იგი, როგორ ხედავს ამ გაბედნიერებას? როგორ ბედნიერად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობიდან? რა დოზით, რა სიძლიერით გრძნობთ თავს ბედნიერად? აი აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია წყალქვეშა დინებების სახით. ეს მოჩვენებითი ბედნიერება კი არ იყოს შემთხვევით. მოჩვენებითი. აბა ნახოთ შემთხვევით. აქ არის ესეთი სიტუაცია. პიროვნება, აი ეს პიროვნება, ვინ შეიძლება იყოს ენერგოდონორი თქვენთან მიმართებაში? კი, როგორ არა, არის ენერგოდონორი, მაგრამ თვითონაც სარგებლობს. გესმით? თვითონაც სარგებლობს. თქვენც ბედნიერი ხართ, ისიც ბედნიერია. მაგრამ რა ვუყოთ ამ წყალქვეშა დინებებს, რომელიც მაინც არსებობს ამ ურთიერთობაში, რაც ძალიან ბუნებრივია. როცა წყვილი არის ძალიან ბედნიერი, იქ ყოველთვის არის რაღაცა დამალული, აი რო იტყვენ, პატარა ეშმაკების სახით. შეიძლება მოშორნე ადამიანები, შეიძლება
შეიძლება ბოროტი ადამიანები, რომლებთაც სურთ აი ეს ურთიერთობა და ისინი ასხივებენ თქვენს მიმართ რაღაც ისეთ ნეგატიურ ენერგიას, რაც სულად მოქმედებს რა თქმა უნდა ადამიანებზე და ურთიერთობაზე. შემდეგ ეს იყო მეოთხე, მეხუთე. როგორი გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? ნახოთ აბა, როგორი გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. როგორი გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? ეს არის ხუთიანი. ხუთი ციფრი ამოვიდა. აქ ისეთი სიტუაცია, რომ იცით რა არის, თქვენ შორის არის რაღაცა ენერგეტიკული სხვაობა, რომელიღაცა არის შვიდი, რომელიღაცა არის უფრო ცეცხლოვანი. სავარაუდოდ ის არის უფრო ცეცხლოვანი, თქვენ უფრო შვიდი, თქვენ უფრო ემოციურად ლაბილური, უფრო წყნარი ხართ. ის უფრო ტემპერამენტიანი, უფრო სანგვინიკია. რაღაც აი ესეთი ცეცხლოვანი ენერგიები მასთან და არ გიჭირთ ურთიერთობა. შეიძლება ერთმანეთს ავსებთ. კი, ესეც შეიძლება. ავსებთ ერთმანეთს, კი ბატონო. როგორი გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? ნახოთ. როგორი გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? ჩვენივრად კარგად, ყველაფერი კარგად არის, მაგრამ რა ვუყუდი თქვენს ეჭვებს და თქვენს ცოტა ნეგატიურ ფიქრებს? თქვენ გეშინიათ ამ პიროვნების გასვლის თქვენი ცხოვრებიდან? აი ეს აზრები კი უნდა ამოიგდოთ თავიდან, ყოველ მიზეზ გარეშე. რატომ? იმიტომ, რომ რაზედაც ვფიქრობთ სისტემატიურად, გესმით, აი იმ პალასაზე გადავდივართ, იმ გზაზე გადავდივართ და შეიძლება ამ ჩვენმა ფიქრებმა მოიზიდოს აი ასეთივე მოვლენები. ამიტომ არ გინდათ აი ეს მოწყენილობა, თქვენ არ გინდათ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რაღაცა შიშები გაქვთ. რაღაც რაც იცით მოდის, მე მგონი თქვენი წარსულიდან, წარსული ურთიერთობიდან მოდის რაღაც ესეთ კომპლექსები. უნდობლობა, შიში, თქვენი ცხოვრებიდან ვიღაცის გასვლა, თქვენი პარტნიორის გასვლა და გულის ტკივილი. შემდეგ მეექვსე. მეექვსე, ეს არის სამყაროს როგორ მოსწონს ეს სიტუაცია. ნახოთ. როგორ მოსწონს სამყაროს ეს სიტუაცია? ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა დამთავრდა თქვენ ცხოვრებაში ძალიან ისე მტკივნეულად და გულის ტკივილით და ახალი იწყება. აი ნახეთ, ახალი ხედვა და ყველაფერი ახალი. თქვენ თითქოს ახალი თვალით შეხედავთ უკვე აი ყველაფერს, იცით, აი ეს ურთიერთობა თქვენ რაღაცას დაგანახებთ, აი რაღაცა კარგს, რაღაცა დიდ და დადებით, რაღაც დიდ სიყვარულს, დიდ კომფორტულ ორი ადამიანის კომფორტულ ურთიერთობას. აბა ნახოთ, სადამდე მიდის ეს თქვენი ურთიერთობა, სადამდე მივა. რაღაცა რო უშლის ხელს, მე მგონი თქვენი მხრიდან რაღაცა უშლის ხელს ამ ურთიერთობის განვითარებას. რა არის ეს? რაღაცა უშლის, რაღაცა ბარიერები. იცით რა, მარტო ის არ არის საკმარისი, რომ თქვენ თავს კარგად გრძნობთ, არის რაღაცა ხელისშემშლელი ფაქტორი, რაც თქვენს ბედნიერებას ხელს უშლის. აბა ნახოთ, რა არის ეს? რა შეიძლება იყოს ეს? აი ეს რაღაცა ხელისშემშლელი ფაქტორი ანელებს აი ამ თქვენი ურთიერთობის წინსვლას, განვითარებას. შეიძლება შევეკითხო აქ სხვა ტაროსაც. სხვა ტაროს, აი აქ მიდევს. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო რაიდერ ვეითის, აი ეს კლასიკური ტარო, როგორ ხედავს აი გარეშე პიროვნებას, თუ გარეშე სიტუაციას, რომელიც ხელს უშლის თქვენს ურთიერთობას. აბა ნახოთ, როგორ ხედავს. ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი კარგად მიდის. დროშია გაწელილი ეს ურთიერთობა, დროში. ორი კეთილი ადამიანი, ორი მიამიტი ადამიანი, რომლებიც ერთმანეთზე ძალიან არიან შეყვარებულები. ძალიან. აი ეს გადაჭარბებული სიყვარული ერთგვარი დემონურიც კი არის, იმიტომ რომ გადაჭარბებული ყველაფერი არის. არ მოსწონს მოკლედ სამყაროს აი ეს ყველაფერი გადაჭარბებული, ნახეთ. თქვენ შებმული ხართ, აი რაღაც გადაჭარბებული ამ სიყვარულით და
იცით რა არის? არ არის, იცით, აი აქ ასეთი დიდი სიყვარული ხშირ შემთხვევაში მთავრდება კრახით და აბა ვნახოთ, არა მე ნამდვილად არ მინდა რომ ეს კრახით დამთავრდეს ეს სიყვარული, პირიქით მინდა რომ გაგრძელდეს დიდხანს და დაოჯახებით დაგვირგვინდეს. ვნახოთ აბა, აი მაგალითად ერთ წელიწადში როგორ ხედავს ამ სიყვარულს ტარო. ერთი წლის მანძილზე როგორ ხედავს? როგორ ხედავს ერთი წლის მანძილზე ტარო ამ ურთიერთობას? ხო, ამ ურთიერთობას ჩანს ამ ურთიერთობის განვითარება. კი ბატონო, ქალბატონი გაძლიერებულია. რაღაცა საჭიროა მეტი აქტივობა ამ ურთიერთობის. როიტყვენ, აი გრძელი, გრძელვადიანი რომ გახდეს და რომ დაგვირგვინდეს დაოჯახებით. ამისთვის არის საჭირო რაღაცა ძალისხმევა. ბრძოლა. სიყვარულისთვის უნდა იბრძოლოთ. პიროვნების, პარტნიორის შენარჩუნებისთვის დიახაც უნდა იბრძოლოთ. თუ თქვენ ნამდვილად გინდათ ეს პარტნიორი. აი ასეთი ინფორმაცია ჩანს. ბედი. თქვენ ერთმანეთის ბედი ხართ. დიახ, თქვენ ერთმანეთის ბედი ხართ. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ასეთ თემაზე, რისი იმედი გაქვთ მიმდინარე ურთიერთობიდან? რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? გასვლა თუ დარჩენა? და ტარო რას გირჩევთ? სამყაროც როგორ ხედავს აი ამ ურთიერთობას? სამყარო ესე ხედავს ამ ურთიერთობას, სამყაროს მხარდაჭერა გაქვთ თქვენ, ტაროც ასე ხედავს ამ ურთიერთობას, რომ საჭიროა დიდი ძალისხმევა და აქტივობა, რომ შეინარჩუნოთ თქვენი ჩაპიგრებული პიროვნება, სიყვარულისთვის იბრძოლოთ, თქვენი ერთად ყოფნისთვის იბრძოლოთ. აი თქვენი ერთად ყოფნისთვის იბრძოლოთ, ჩემო კარგებო. ბედი, ფორტუნა და აქტივობა, ძალისხმევა, ძალისხმევა, რომ ურთიერთობა შენარჩუნდეს. და ეხლა ძალიან შორ პერიოდებზე არ ვშლი აქ და თვითონ ეს საჯარო გაშლის ფორმატიც არ მიწყობს ხელს, რა თქმა უნდა, თორე ეს კიდევ ითხოვდა. კიდევ ითხოვდა რაღაც არკანების ამოღებას, ინფორმაცია. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა პერსონალურად, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. რასაც ინებებთ, რას აკითხსადაც ინებებთ, რა შეკითხვაც იქნება, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ესე მუშაობს ტარო ჩვენს ჩვენთან მიმართებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული, ერთგულება, ღვთისმფარველობა და ბედნიერი მომავალი, ისეთი მომავალი თქვენს გულს რომ გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.